მაგრამ ყავდა ძალიან ბევრი მე ლალამაზი არ ვიყავი მაიმუნს გავდი მაგრამ რა მოსწონდენ ჩემი მე არ ვიცი დო ერთი ვინმე მოდი არი მოსწადი ბიჭებს ხო რა ვიცი თმები ხო ჩაცმულობა მოსკოველი ხალი ისვენებდა ჩვენთან რას არ მიგზანდა თავს პირველად მოდაში მე უნდა ჩამეცვა მოდაჭა ჩაცმულობა აი ამადას აი ამადა თმები ტეხილი თმები მაგრამ кайფის სამდა კათეთრებული ყავი რას სუნამო სუნამო არ გეს ხა ხო და ამი ჩემთო წავედი სოფელში და გათხოვდი მან ხო ხო და დოდო შენო რა რა ახლა იმერ გზაზე ცხოვრობ რა ჩვენ ასე ყველა ასე ჩვენ წადგინზე ცხოვრობდი რამ წაიყונה ჩოხატავში იმტაში სიყვარულმა ეიცადება თან ვიცადე არა სიყვარულმა წაიყונה სოფელში ხო და გათხოვდი ხო გიყვარდა კუკური ფაბუა ახლა გადაცერა და მოყავდა სიმაღლე ჰქონდა სიმაღლე ჰქონდა კაი სიმაღლე მე სიმაღლეს უყურებდი კაცები და დაბალი კაცები ამ ეს ვერ ვიტანე.